თუ კი ვინმე შეიძლება მისი ჩამოსვლა არავითარ შემთხვევაში არ აწყობდეს, ეს არის ბატონი მელია და მთელი ოპოზიციური სპექტრი, რომელიც თვითონ ვერ შედგა და ჰგონიათ, რომ სააკაშვილი იქნება ის ლიდერი, რომელიც მათ სათავეში ჩაუდგება. მე მინდა თქვენი ეთერითვის არგებლო და თითოეულ ამომრჩეველს მივმართო და ვუთხრა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის არც საპრეზიდენტო, არც საპარლამენტო არჩევნები და არავითარი რეფერენდუმი არ ტარდება, ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნები მაინც, იმიტომ რომ თქვენ ირჩევთ იმ ადამიანებს, ვინც არის თქვენი უბნის მაჟორიტარი საკრებულოში, თქვენი მერი, რომელთან ერთადაც თქვენ უნდა იმუშაოთ, და ვამბობ ასევე თქვენი ეთერით იმას, რასაც ადგილზე ყველას ვეუბნები ამომრჩეველს, რომ თუ გინდათ, რომ ცენტრალური ხელისუფლება, რომელიც არის ქართული ოცნების ხელისუფლება, რომელიც 2024 წლამდე არსად არ მიდის, იმიტომ რომ ასეთია მისი კონსტიტუციური მანდატი, თუ ჩვენ გვინდა, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას სოფელში, დაბაში, ქალაქში ჰყავდეს ის მერი, რომელთანაც ერთად თქვენთვის საქმეს გააკეთებს, ეს არის მხოლოდ ის მერი, რომლის ნომერიც არის 41 და არა რომელიმე სხვა. ეს გასაგებია, რომ არჩევნების ნაწილზე, თუმცა წინა საარჩევნო პროცესი იყო საკმაოდ დაძაბული, მათ შორის ფარული ჩანაწერების ნაწილიც, ხო? რომელიც პირდაპირ იყო შტურმი საპატრიარქოზე და ეკლესიაზე. ვინ დგას ამის უკან? ამის უკან ვინ დგას? მე და თქვენ ამ ეთერში ვერ ჩამოვყალიბდებით და ვერ მივიღებთ განაცხადებს. ვარაუდები, თქვენს გეკნებათ, მეც მექნება და რამდენი ადამიანიც არის, იმდენი ვარაუდი იარსებებს. ზოგი ვარაუდები ერთმანეთ შეიძლება დაანთხვეს კიდეც. ერთადერთი, რაც ალბათ უკვე ყოველ შემთხვევაში ჩემი მხრიდან შეიძლება ითქვას, ეს არის ძალიან დიდი კოქტეილი რაღაცა ამბების, არ არსებობს აუდიო ჩანაწერი, არის მხოლოდ ისეთი ქაღალდები, რაც თქვენ წინ გაქვთ ამ წუთში გაშლილი, რომელიც მე შემილია შევქნა, თქვენ შეგიძლიათ მაუსით აკრიფოთ კომპიუტერზე და თქვათ, რომ ამანის თქვა, იმანეს თქვა, ეს არის დიდი ნარევი რაღაც მოყურმოკრული ამბის სიმართლის ტყილის და ძალიან არ მშურს იმ გამომძიებლების, ვინც ამ საქმეზე მუშაობს, იმიტომ რომ ზღვა მასალა არის დასამუშავებელი, თუმცა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საკმაოდ მალე გქონდეს შედეგი, რომ დავინახოთ, ვინ არის პასუხისმგებელი ამ ტყუილზე და იმ სიმართლებზე, რაც შეიძლება ამ ჩანაწერებში მართლაც იყოს. ამ კოქტეილის ტირაჟირება გრძელდება, არ კონკრეტული მედია საშუალებები, ვინც ყოველდღიურად სოციალურ ქსელში თუ ტელევიზიის ეთერში ეს იღებენ თითო ფურცელს და ამას უკითხავენ და აწვდიან საზოგადოებას, თუმცა ისინი ამბობენ, რომ ამას აკეთებენ ეკლესიის დაცვის მიზნით, რომ რეალურად ხელისუფლება ამ მედიებს აბრალებს ეკლესიას და ბრძოლას, სინამდვილეში მათ სურვილი არის მხოლოდ დაიცვან ეკლესია. აი ამ გულწრფელობის რამდენად გჯერათ, რომ ეს გამოტანა ამ სიბინძურის, ეს ხდება ეკლესიის დაცვის სურვილის. ასევე გავაგრძელებ მაგდას ასს, რომ ბრალდებების ეპიცენტრში არის ხელისუფლება, რომ ის უსმენდა საპატრიარქოს და შესაბამისად ეს ჩანაწერები ხორციელდებოდა მათ მიერ და სხვადასხვა არხზე ზუსტად ეს ბრალდებები ისმის. ანუ ხელისუფლება არის პატრიარქის წინააღმდეგ მებრძოლი. ვინ არის ხელისუფლება, ეს უნდა ვკითხოთ ხოლმე ამ ადამიანებს. ჩემთვის ნათელია და ვფიქრობ ბევრი ადამიანისთვისაც და არამხოლოდ პატარა ჯგუფისთვის ამ ქვეყანაში, რომ ეს არის მიზანმიმართული ბრძოლა ერთი კონკრეტული პირის წინააღმდეგ, რომელიც არის ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი, იმიტომ რომ ის არის ის ღერძი, საყრდენი, რომელმაც ქვეყანა მრავალი ათეული წლის მანძილზე ბევრს გაჭირვებას გამოატარა და დღესაც, მიუხედავად ასაკისა, მიუხედავად ჯანმრთელობის მდგომარეობისა, ის არის შეურყეველი და იმედი მაქვს, რომ ეს დიდხანს ასე იქნება და ეკლესია და ცდილობენ განხეთქილების, ვაშლის როლის თამაშს და ტირაჟირებისთვისაც, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობები თავის დროზე, როცა გამოძიება დასრულდება, უნდა დადგეს, იმიტომ რომ ამდენი ტალახი და ამდენი ცილისწამება და სიბინძურე, რა თქმა უნდა, ეკლესიის გარდა სახელმწიფოსაც აზიანებს და ეს არის სწორედ ამიტომ შერაცხული ჩვენი მხრიდან ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ეს საკითხი, რაც შეეხება ვისი პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს, კიდევ ერთხელ ამბობ, დაველოდოთ გამოძიებას, მაგრამ ნურცის დაგვაუწყდება, რომ ძალიან ბევრი, არა ერთი სუსის ყოფილი მაღალჩინოსანი დღეს ოპოზიციაშია და ალბათ ჯიბეებიც აქვს. ოპოზიციაში ალბათ გულისხმობთ ხოჯევანიშვილს, ხო? მაგალითად ხოჯევანიშვილმა გააკეთა ასეთი განცხადება, რომ ბოროტების და სიცრუის ტირაჟირება ადამიანებს კარგად გამოდითო, ეს თქვენ საპასუხოთ იყო. კიდე ერთი მაგალითად გოგაშვილი, რომელიც დღეს ცლად ყვება, როგორ მუშაობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საჯარო სივრცეში და თავის ვარაუდებს სწორედ, რომ სუსის
ყოფილი, არაერთი მაღალჩინოსანი არის დღეს ოპოზიციურ სპექტრში, ამიტომ დაველოდოთ გამოძიებას. ბატონო ხოჯოვანიშვილისთვის მე არ მომისმენი, არ უსმენ ხოლმე და თუ ჩემთან მიმართებაში თქვა, მე მინდა მას ურსურო, რომ ფრთხილად იყოს, რომ ეს ახლა დამასული პოლიტიკური რქებუნები არ მოიმსხვრიოს. ეს როგორც ბუქარა, ისე უნდა აღარ. არა, როგორც ეს თქვა, რჩევა კეთილი და დაფიქრდნენ იმაზე, რას აკეთებდნენ, დაფიქრდნენ იმაზე, რა გაუკეთებიათ და დაფიქრდნენ იმაზე, რას აკეთებენ ეხლა, იმიტომ რომ ეს გზა, მათი გზა არ სადარო. ხოჯოვანიშვილი გასაგებია, მაგრამ გოგაშვილი რამ გაანაწყენა ასე ის პარტიაშიც იყო, სუშის ძალიან მაღალ თანამდებობაზე, ალბათ რაიმე ტიპის კომუნიკაცია თავის დროზე თქვენ არ გეწყინოთ მაგდასთან ბოდიში, თქვენ რო მოგმართავთ. ასეთია ხანდახან კაცების ქცევა პოლიტიკაში, ამიტომ გვჭირდება ჩვენ მეტი ქალი პოლიტიკაში, იმიტომ რომ მეც მწყენია რაღაცეები, ვიღაცისთვის მეც მწყენინებია გუნდში, მაგრამ ქალები ყოველთვის ღირსეულად ბოლომდე თითქოს გინახავთ გადამხტარი ქალი ოცნებიდან, რომელიც იმას კადრულობს. გასული ქალი მინახავს კოალიციიდან იმას კადრულობს, რასაც ზოგიერთი დისკრიმინაცია ხდება. როგორ წესი, არა, კაცებს არ ვაყენებ. არა, გასაგებია რასაც ამბობთ. წენის გადალახვის რესურსი ქალს აქვს უფრო მეტი. და ანუ თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელმა მამაკაცებმა ეს ვერ გადაღახეს. ზოგადად, რასაც მე ვაკვირდები, ქალი ცხომ ადამიანი ალბათ აღიარებთ. ცხადია. ჩვენ გენდერული თანასწორობის მომხრე. და მე როგორც ერთ ადამიანს მაქვს ასეთი ჩემი ანალიზი. ვაკვირდები რა ამდენი წელია პოლიტიკურ მოვლენებს, პროცესებს, კულუარებს გარეთ რა ხდება. ქალებს პოლიტიკაში აქვთ წენის გადალახვის უფრო დიდი რესურსი. ამ კაცებს არ აღმოჩნდათ წენის გადალახვის რესურსი. ვინ რა წენინა? მე მართლაც არ მაინტერესებს ეს ვარკვიო. თია წულუკიანი საყვედურობენ, რომ პასიურობს ქალთა უფლებების დაცვის თემაში. და ამეთერის მე დაასრულებთ ეს საყვედურები. ისეთი განცხადებები გააკეთა, რომ აღარ მიიღეს. მე ძალიან მეამაყება, რომ მე ვარ ხელმომწერი ქალი მინისტრი სტამბულის კონვენციის 2014 წელს. ამ ჩემი სამინისტრო და იუსტიციელები ვედექით სათავეში სტამბულის კონვენციის რატიფიკაციას და დღეს ქალები და გოგოები არიან დაცულები და მე ვიყავი ის ერთ-ერთი ქალი, იმიტომ რომ ყველა ქართული ოცნების ქალი ამას არიზიარებდა და ქალბატონი მაგდა იყო ერთ-ერთი მახსოვს წარსულში ამ ბრძოლაში, რომელიც ხარს უჭერდით ქალთა კვოტირებას. ამიტომ ეს ეთერი დიდი ვერაფერი შემოძენია ჩემთვის. ბატონო. აა ძალიან ბევრი რამ გასაგებია, ჩვენ მაინც პოლიტიკურ თემებზე საუბრობ და ამ ნაწილში უნდა დავბროდეს ხვალ 1 ოქტომბერია. სულ 20 წუთში შესრულდება 1 ოქტომბერი. 9 წელი გავიდა ოცნების მართველობიდან. რით გამოირჩეოდა პირადად თქვენთვის თავარი საკვანძო საკითხები, რითაც დაამახსოვრდება ქართული ოცნება ამ მრჩევლს და მოქალაქეებს? ქართული ოცნება მოქალაქეებს იმ მაშინაც კი, როცა აღარ იქნება ხელისუფლებაში, დაამახსოვრდება იმით, რომ 1 ოქტომბერს 2012 წელს ივანიშვილის მეთაურობით ქვეყანას მოაშორა დიდი უბედურება ერთხელ და სამუდამოდ, რომ ჩვენ მოიტანეთ ამდენწლიანი და ღმერთმა იცის და ჩვენც ვიცით რაღაცეები, რისი მოწმეც ყოფილვართ, რამდენად რთული იყო სტაბილურობის და მშვიდობის შენარჩუნება. ეს არის ის ხელისუფლება, რომელმაც მოიწატანა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება, რომელმაც მოიტანა ჩვენი ახალგაზრდებისთვის და ბიზნესმენებისთვის და არამხოლოდ ვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან და რომელმაც განახორციელა ძალიან დიდი საკანონმდებლო და პრაქტიკული რეფორმები და რომელმაც შვებამიცა ბიზნეს, რომელმაც გაათავისუფლა ადამიანი და რომელმაც პატიმარს დაუბრუნა თავისი ღირსება. შესაბამისად, თუმცა გრძელია სია კიდევ მიღწევების. მთავარ გამოწვევად რჩება ჩვენთვის სიღარიბე, ის ეკონომიკური შეჭიროება, რაც არის და ძალიან მიხარია, რომ მიუხედავად პანდემიისა ჩვენ ბევრ დასავლეთ ევროპულ ქვეყანაზე უფრო კარგად ავკრიფეთ ეკონომიკური ზრდის რიტმი, რაც საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა ელემენტარულად ოჯახები არჩინონ. მთავარ გამოწვევად შესაძლოა არჩებოდეს, რა თქმა უნდა, სიღარიბის და ოკუპაციის თემას ვერ გაუტოლდება, მაგრამ ყოფილი თანაგუნდელები დარჩებიან გამოწვევად ქართული ოცნებისთვის ამ არჩევნების შემდეგ. ასე ჩვენ ხელისუფლება მოი იტანა სტრასბურგის განაჩენი, რომელმაც თქვა, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი საქართველო, ეს ჩვენ ვიცოდით, მაგრამ არ ქონდა ხელში განაჩენი. ეს მომავალ თაობებს გამოადგება დეოკუპაციისთვის და იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენც მოესწრებით და ბევრი რამ ითქვა იმ განაჩენში. ეს არის ჩვენი ხელისუფლება. რაც შეეხება ჩვენი ოპონენტები, მე ოპონენტებს ვერ ხედავ რადარზე, ეს სამწუხაროა და ძალიან მინდა, რომ
ای تونه تزریت از از داد خت اصل را گذنید تزگای خسنس پلیتیکوری تزد. تزریت از از داد خت از آرچر نبیستوس. آرچر نبیستوس. خسنس راست زاخت سعی داره. خسنس ناری سیسرم پلیتیکور تزگولی خبرت کنم. خدیا. امتا بهوری آخالگازر داشته مویدس پلیتیکور تزنزرم. چه می‌تاو بیشادم یه نبسرم لبی تند روز آرمز داده تیز لسیک نبیت میشه سویت کرد آذربایجان بوده تا خورا وبزیان ویگات سویت کیور خود بوده ترم دوباره بیست سالی رات گاکی مسورشیت شدن نگایتیو آخر گازدپ تاوت موند تا گذاه برود خیلی سوپل با ایامیس ایمدیت مبیرده تو تخلوب.